Justicis სამინისტროს დანაშაულის პროვინციის ცენტრში ვაგრძელებთ ტრადიციას, როდესაც ყოველ წელს ვაცხადებთ გრანტებს და საგრანტო კონკურსში გამარჯვებული არასამთავრობო ორგანიზაციები შემდეგ თანამშრომლობენ ჩვენთან იმისათვის, რომ ჩვენ უკეთესად ვიზრუნოთ ყოფილი პატიმრების რესოციალიზაცია რეაბილიტაციაზე და არა მხოლოდ. ჩვენ დღეს ხელი მოვაწერეთ გრანტებს, რომელსაც გასცემს იუსტიციის სამინისტრო, ეს არის 10.000 ლარიდან 26.000 ლარამდე, ეგრეთ წოდებული პირველი და მეორე დონის პრევენციისთვის, მაგალითად იმ ბავშვებისთვის, ვინც უბრალოდ ჯერჯერობით ასოციალური ქცევით ხასიათდება და შეიძლება თუ არ მიეხედა დროზე, მომავალში შეექმნას პრობლემები, ან უკვე ჩამოყალიბებული დევიანტია და არ აქვს უნარჩვევები იმისა, რომ მოიქცეს საზოგადოებაში, კარგად ისწავლოს, არ არის დაინტერესებული აქტიური ცხოვრებით და ჩვენ ამ გრანტებს გავცემთ იმისათვის, რომ სახელმწიფოსა და არასამთავრობო სექტორს შორის შედგეს თანამშრომლობა და ამ პრობლემას ერთად მივხედოთ, ერთის მხრივ ყოფილ პატიმრებს და მეორის მხრივ იმათ, ვისაც შეიძლება ერთ დღეს დაემუქროს ჩვენ და სამწუხაროდ ციხე და ეს ყველამ ერთად უნდა ავიცილოთ თავიდან.